business fund skim jarwat skim tomare position da damka amka chogo tarmodkinat shirke magalo cheshobu es mumepare chim otsape eglepifia dea shelia do lizi shelia telefis dakhvareba chko gogotsinat mucho ikete vart mivitsqebul kelsindo მაჟრა მივიწმებულარი კოსმიჩკენ აბარა იშენ ყოლარჩა უატეთა აი ეგეთე აბა მუსმიცი ინსტე ახალ კერძიშუშე გამარჯობა ამხაჩი ეკოპოლოა გაძმივიწხებული კერძი კლსყარ ვარაკახანგან მოწოფავის უნდა გუძაფი თენა ნიშნე მივიწყებული ჩი ხოლო ამჩქუდეს ამარდები ძი თქვას გმართო პირველ ეკოპოლოას ო აბა დიჭარ ჩინსაკა დიბაბა მომიღუნა და ჩვენ ეგეს მიღუნა მონოფუნაფილ წაკა მამუსუ თოყოლი ბოტახა წვეცი სოფელი შყვეც ხოყოდას აუცილებელი სოფელი შყვეც დედაკი
کاکتینا مونه خدا دیاس هفلی سپیهنم تیز که من دا چه جوش داتی سیاس فرمیر دینوانت کوایی کس مدنو با مرچی دیتر هسته موزنو چی تومه توید کتاش نرچنشه الیر شدو کبچار شد